არის რაღაც საკითხები, რომლის მოგვარებაც საკმაოდ მარტივად შეიძლება. ამ შემთხვევაში ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ძველ დროს თავის რეაბილიტაციის ფარგლებში წელს და უკვე მომოაწევს სრულად დასრულდება, ანუ შედაეზობის რეაბილიტაცია, თავისი სველი წერტილებით, ანუ მათ შორის ანიაღურ სისტემის რეაბილიტაციით და ან ფაქტიურად უკვე 2018 წლის ბოლოსთვის უს თავს ეს პრობლემა აღარ ექნება. მივესალმებით იმას, რაც გაკეთდა. თქვენ წარმოიდგენთ, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, ზოგადად შეიძლება ესე არ ჩანდეს, მაგრამ ეს ყველაფერი ქალაქს დიდი თანხები დაუჭდა. ეს მივესალმებით სკვერი კეთდება, ესეც მოგწონს. კიდევ გვინდა ბავშვთა სათამაშო მოედანი რომ გაკეთდეს.